გაიგეთ, რომ ყველაფერი ჩემზე არ არის დამოკიდებული. ეს მაშინ მეთხრა, ხო? დაიჯერეთ მაშინ მისი. მისი ეს სიტყვა. არ ვიცი. როგორ მიდიოდნენ საბჭოთა სტალინის საქართველოში ახალგაზრდა გოგონები იმ დასკვნამდე, რომ კინო უნდა გადაეღოთ? ფარაჯანოვს რატომ ებრძოდნენ? უბრალოდ ქმნიდა სილამაზეს, მშვენიერებას და მშვენიერებას თავის არ შეეწინააღმდეგებოდა საბჭოთა სისტემას. კონკრეტულად ის, რომ პარლამენტარიზმი თავისი საუკეთესო გაგებით საქართველოში ჩამოყალიბდა, ეს იყო ზურაჟვანიას დამსახურება. გალაქტიონს თუ იცნობ? მართლა საოცარი მოვლენა. ძილი მეგონება, უცებ ქაოსიდან თვარე მამოზი და ლურჯი მოგონება. ამით ვიწყებ ჩემ ფილმს სხვაწასშორის. მოგესალმებით, ხაბატონმა. მეც უკეთეს საჩუქარს, ვიდრე თქვენთან ინტერვიუა ჩემი დაბადების დღისთვის ვერ წარმოვიდგინე. დაბადების დღე? კი, დაბადების დღე მაქვს. და დიდი მადლობა დაბადებისთვის. მე თქვენგან მე მაინტერესებს, იმიტომ რომ ვიცი თქვენი შესანიშნავი მეხსიერების ამბავი. ამიკითხავს მომისმენია. ჩემი მეხსიერება ძირითადად პოეზიაზე ვრცელდება. ძალიან კარგი, პოეზია მეც მიყვარს და შეგვიძლია ამაზეც ვილაპარაკოთ. მე მაინტერესებს პირველი კადრი, რომელიც თქვენ საქართველოდან გახსოვთ, თქვენს მეხსიერებას შეუძლია აღიდგინოს და როგორი იყო ის საქართველო, რომელიც პირველად გახსენდებათ? რასთან ასოცირდება ეს შეგრძნება? საქართველო როგორ არის ის ბავშვობაში განსაკუთრებით სრულიად პირადი აღქმა, შენ პირადად შენს შემეცნებაში რა შემოვიდა, ასე ვთქვა, და აი ყველაზე ძლიერი რაც მახსოვს იმ ბავშვობიდან არის ის, როგორ შემოწვიდა რაღაც რაღაც კაცები ჩვენ ბინაში, როგორ დათარეშობდნენ, ასე ვთქვა, ჩექმებიანი ფეხებით და ჩემი რვეულები როგორ გადმოქონდა და მე აბიჯებდნენ ფეხს. აი ეს იყო მთავარი ხატი ჩემი ბავშვობის. ანუ ჩხრეკა, ჩხრეკა და კიდევ სიტყვები: ჩხრეკა, დაჭერა, მოხსნეს, დააპატიმრეს. და მე გაჩნდა კიდე საშინელი სიტყვა: დახვრეტა. მე აზრი კარგად კერმესმოდა, აზრი კერმესმოდა, ვიცოდი რაღაც იყო შემზარავი. აი ეს არის ჩემი პირველი აღქმა. საბჭოთა, თუმცა პარალელურად სულ სხვა რაღაცების მახსოვს. აი სპექტაკლები, რომელსაც დედაჩემი დგავდა ჩვენთან ბავშვებისთვის და მთელი ეზოს ბავშვები და ჩემი ბიძაშვილები და მამიშვილები ერთად ვთამაშობდით. მაგალითად, დავდგით რაღაცა სპექტაკლი იყო ჩინელ ბავშვზე, რომელსაც რეალურად რა ერქვა არ ვიცი, მაგრამ ჩვენს ინტერპრეტაციაში, ანუ დედაჩემის, მე ვამბობდი ასე: я маленький китайчонок, зовут меня Ванку. И видел я с пеленок лишь горе и нужду. Там ай спектакль с арси рагатает, ай бавшовидан чемовида, чем шемецнебаш. Ай сашинал фонтан ერთად. Პირველად როდის გააცნობიერეთ სად ცხოვრობდით? რა ქვეყანა იყო ის? Ну, я сука, бევრად გვიან, რა თქმა. Ара ведь. Ара შეიძლება ალბათ მაშინ, როდესაც აი ომი რომ დაიწყო. ომი დაიწყო და მაშინ მე მეორე თუ მესამე დღეს დაიჭირეს ჩემი ბიძა. ბიძა იყო ფიზიკოსი, რაჟდენ ხუციშვილი, რომელმაც დაამთავრა უნივერსიტეტი ბერლინში და მისი პედაგოგები იყვნენ გაგეცინება პლანკი და აინშტაინი. აი ესეთ ის გვაქვს მისი დიპლომი, სადაც ხელმოწერა არის პლანკის და აინშტაინის. აი ასეთი
ტიპის ადამიანი და მეცნიერი და საერთოდ საოცარი პიროვნება იყო და აი ის პირდაპირ როგორც კი დაიწყო ომი დააპატიმრებს როგორც გერმანოფილი. ასე იგი გერმანიაში სწავლობდა, გერმანია იყო მისი რაღაცნაირი მეორე სამშობლო და ცხადია დააპატიმრეს და რამდენიმე თვეში გარდაიცვალა ციხეში. აი შეიძლება მაშინ ყველაზე მეტად აღვიქვი, რომ ეს არის რაღაც საშინელი სისტემა, ეს საბჭოთა კავშირი. იმიტომ რომ როცა ბავშვობაში ეს ყველაფერი ხდებოდა ჩემს გარშემო, ეს ცხადე არ ზოგადდებოდა, ეს რაღაცა რაღაც ხდებოდა, ну რაღაც საშინელი ამბები. ამაზე, აი მაგალითად თუნდაც აი მას შემდეგ რაც უკვე ცოტა წამოიზარდეთ. საზოგადოებაში რა დამოკიდებულება იყო იმ წლებზე? მაგრამ ოდესაც თქვენი ოჯახი რეპრესიის ხვერპლი გახდა, ოდესაც აი ეს ჯოჯოხეთი დატრიალდა ამ ქვეყანაში. რა დამოკიდებულება იყო? როგორ აფასებდნენ თუნდაც პოსტფაქტუმ ამას ადამიანები? ჩვეულებრივი საზოგადოება. როგორ გითხრა? ის მაინც შემიძლია თქვა ეხლა დღევანდელი გადასახედიდან, რომ საქართველოში მაინც რაღაცა უფრო ბუნებრივი ურთიერთობები იყო ადამიანებს შორის. აი ესეთი რამე არ იყო. აი რუსეთში მაგალითად მართლა ვიცი, რომ აი დაიჭირეს ბავშვის დედა, მამა და ისინი საერთოდ გაირიყნენ და ან ბავშვთა სახლში მიყავდათ. ან საერთოდ არ ვეცი, აი მოკლედ თავდებოდა მათი სიცოცხლე. ხო, აი ეს ნამდვილად ეგრე იყო რუსეთში და ჩვენთან ასე არ იყო. ჯერთი ნათესაობის ინსტიტუტი მართლა ძალიან ძლიერად მუშაობდა და მე მაინც მოკლედ ადამიანური ურთიერთობები ნამდვილად ბევრად უფრო ძლიერი იყო ვიდრე ეს ინსტიტუციური ასე ვქოთ საბჭოთა იდეოლოგიის სხერპს შეიძლება და ქონოდა. ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც აკვირდებოდნენ ამ სიტუაციას, რომელიც ალბათ შეშინებულებიც იყვნენ ამ სისტემიდან გამომდინარე. შიში ეს მთავარი ფაქტორი იყო, იერგო. მთავარი ფაქტორი. მე ახლა ისე მეშინია, ჩვენთან არ დამკვიდრდეს შიში ეს. ეს საშინელი მოვლენაა საზოგადოები, როცა აი მართლა საზოგადოების მთავარი მამოძრავებელი ინსტინქტი არის შიში. იმიტომ რომ შიშმა ყველაფერი შეიძლება ჩაგადენინოს. რატო იყო ეს ცნობილი ამბავი, რომ იმ დროს, აი 37 წლებში განსაკუთრებით, რომ მილიონობით მიდიოდა წერილი დასმენების. დასმენები გახდა მთავარი ფაქტორი. მარტო იმიტომ ხო არა, რომ ადამიანები უცებ გახდნენ ყველა ბოროტები. არა, შიში მოქმედებდა ასე. და შიში აიძულებდა ადამიანს გამხდარიყო უბრალოდ უსინდისო, ну, სულთან ისე რომ ვთქვათ, არ ვიცი, ნაძირალა. მე პირადად როგორი ტიპი, ესეთ რამები არ მინახავს, პირადად არ განმისია, მაგრამ აი განმიცდია ის, რომ ჩვენთვის ესეთი ძალიან ახლობელი ადამიანი, რომელიც ჩემო ოჯახში მოდიოდა სულ და მე ძიას ვეძახდი და ძალიან საყვარელი მე იყო, მე რომ დამინახა როგორ გაიქცა, მირვოდა და მე მივდევდი, ვთქვათ, კონკრეტულად ეს და ვეძახდი და ვერ ვიგებდი რაში, მე ვიყავი 7 წლის. მე ასეთი გამოვლენებები მენახავ შიშის. და ეს იყო, უბრალოდ ვერ ბედავდა თქვენთან საუბარს თუ რამე თქვენთან დაშავებული ხონდა თქვენს ოჯახთან? არა, არა, ეს იყო აი შიში, იმიტომ რომ ურთიერთობა იმათთან, ვინც იყო რეპრესირებული, თუნდაც შვილი ყოფილიყო და ბავშვი, ეს უკვე ისეთი დანაშაული იყო. ეს დაახლოებით სტალინის პერიოდია, ჩვენ ასეც საუბრობთ. რა თქმა უნდა. რა დამოკიდებულება არსებობს თქვენს ბავშვობაში, ახალგაზრდობაში სტალინთან, სანამ ის ცოცხალია? ადამიანებს მისი უფრო ეშინიათ, უფრო უყვართის? რა არის გულწრფელი გრძნობა საქართველოში ამ პერიოდში სტალინთან დაკავშირებით? რა მე ისე ჩემი პირადი ინდივიდუალური დამოკიდებულება, ჩვენ ოჯახში იმდენად გარკვეულად უარყოფითი დამოკიდებულება იყო, აი ბიძა ჩემის მაგალითად, რაც მახსოვს უკვე, თორე სულ ბავშვებს არ მახსოვს. მაშინ უკვე ვიყავი 13 წლის, როცა ბიძა ჩემი დააპატიმრეს. აი ის დრო უკვე მახსოვს და ჩვენი დამოკიდებულება აი ასეთი იყო, როგორც იმის მიმართ, ვინც ანადგურებს ადამიანებს, ელემენტარულად რომ ვთქვათ და ზოგადად არ ვიცი.
რა სული არის ეს მომენტი ქართველებში საერთოდ ყოველთვის არსებობდა რომ აი ქართველი დიდი ადამიანი სოფლიოში ყველაზე ცნობილი ქართველი რომელიც არის ისტორიას ატრიალებს ეს რა თქმა უნდა სულ არსებობდა ჩვენს შემეცნებაში ეს ცხადია მაგრამ ის მაინც იყო ეს განცდა იმისა რომ ამდენი ადამიანი ხდება მსხვერპლი ტერორის ნუ ტერორის აღშენელი რამეა აი ნამდვილი ტერორი ვისაც გადაუტანია იმან იცის ეს რა არის როგორი დამთრგუნველი რამ არის მარტო ფიზიკურად კი არა სულიერად როგორ ანადგურებს ადამიანს იმასაც ვინც ამას აკეთებს და მსხვერპლსაც ერთნაირად მე რომ მკითხო პატრიოტიზმად რა ითვლებოდა იმ პერიოდში რა იყო სამშობლო როგორ ფიქრობთ დაშგულისხმობდა ადამიანების სიტყვა სამშობლოს ქვეშ იეგო მე არ ვიცი ზოგადად ახლა მე რომ მაგრამ თქვენ ამ შემთხვევაში ხადია თქვენი საზოგადოება რას ფიქრობდა ნამდვილად არ ვიცი მე ვიცი ის რომ ჩვენ აი გარკვეული ჯგუფი ბავშვების ვიკრიბებოდით თან სად პიონერთა სასახლეში პიონერთა სასახლეში რომელიც უნდა ყოფილიყო ამ საბჭოთა იდეოლოგიის ნამდვილი საყრდენი აი იქიდან უნდა წამოსულიყო ეს ერთ სიტყვით საბჭოთა იდეოლოგიის და სისტემის გამდიდების იდეა იყო ჩადებული ამ პიონერთა სასახლეში და ჩვენთან საერთოდ პარადოქსების ქვეყანა იყო საბჭოთა საქართველო ჩემის აზრით იმიტომ რომ მოხდა ზუსტად საპირისპირო რამ აი შევიკრიბეთ ასეთი ბავშვები რეზო თაბუკაშვილი გურამ ასათიანი რეზი თვარაძე თამაშ ჩხენკელი მელორ სტუროა კიდე ვინმე არ გამორჩეს საინტერესო და ნუ ერთ სიტყვით ჩვენი მთავარი საფიქრალი აი ესე ვიკრიბებოდით იქ ლიტერატურულ წრეში ჩვენი ხელმძღვანელი იყო მშვენიერი ახალგაზრდა ქალი ქეთო ანანიაშვილი და ისიც იყო თავისუფლების იდეით მოცული და იქ ვლაპარაკობდით საქართველოს დამოუკიდებლობაზე აი ჩვენ მაშინ 14-15 წლის ბავშვები აი ეს ძალიან კარგად მოხდა თქვენი აზრით რა შეცვალა სტალინის სიკვდილმა ну, რა თქმა უნდა, აი კონკრეტულად შემთხვევით რა შეცვალა, იქამდე მე არ შემეძლო რეჟისურაზე ოცნებობაც კი კინორეჟისურაზე, ამიტომ ჩავაბარე გამოცდილ თბილისის უნივერსიტეტში, არა, ლიტერატურა ნამდვილად მაინტერესებდა, მაგრამ მინდოდა გარკვეულად კინორეჟისორობა და არ შემეძლო კინორეჟისორების სწავლა, იმიტომ რომ ერთადერთი ინსტიტუტი იყო в ГИКИ მოსკოვში და იქ ამაზე ფიქრიც კი რომ მე შეიძლება იქ წავსულიყავი არ შეიძლებოდა. ამიტომ აქ დაამთავრე უნივერსიტეტი ასპირანტურა დისერტაცია მქონდა მზად და 53 წელს ამ დროს გარდაიცვალა სტალინი და 54 წლიდან მე უკვე სწავლობდი ზგიქში. ჩემთვის კონკრეტულად ეს შეიცვალა. იცით ძალიან აი ეს მოხდა ცოტა მუხრუჭები მოეშვა. არსი კი არ შეიცვალა სისტემის. სისტემის არსი სულ უკანასკნელ წუთამდე არ შეიცვალა. აი ამის ყველაზე ისეთი აშკარა გამოვლინება 9 აპრილი იყო, რომ ყველაფერი დარჩა იგივე, ისევ ძალმომრეობა, ისევ ტერორი, უბრალოდ მასშტაბები იყო სხვა. ამიტომ ეს მაგრამ რა თქმა უნდა მოხდა შერბილება იმ სისტემის. აი ესე რომ ყოველ წუთას შეიძლებოდა ვინმე დაეჭირა, დაეხრიტათ, გადაესახლებიათ, ასეთი რამე ნამდვილად აღარ იყო. იცით რა არის საინტერესო? როგორ მიდიოდნენ საბჭოთა სტალინის საქართველოში ახალგაზრდა გოგონები იმ დასკვნამდე რომ კინო უნდა გადაეღოთ? რა ვიცი. რა იყო ამის თავარი მოტივატორი? ნუ ჩემთვის რატომ კინო? ჩემთვის ჯერერთი ალბათ იყო ის, რომ ვიცოდი, რომ დედაჩემი იყო კინორეჟისორი. წინა პერიოდში სანამ დააპატიმრებდნენ. მისი ფილმები არ მენახა უკანასკნელ დრომდე, აი მარტო ახლა ვნახეთ მისი ფილმები სულ რამდენიმე წლის წინ და მას მერე მთელი მსოფლიო მოიარა ამ ფილმებმა. ახლა ფილმს ვაკეთებ დედაჩემის შესახებ, სხვათვის აი ამ წუთას. აი ცოტა ხნის მერე ახლა მაქვს კიდე გადაღება და ამ ფილმს ვაკეთებ და რაღაცნაირად ასახულია მთელი ჩვენი ეპოქა. აი დედაჩემის ბეთში, აი რეკლა პირდაპირ.
ხო და ერთ-ერთი მოტივი ჩემთვის რა თქმა უნდა ქვეშეცნაულად ყოველ შემთხვევაში ეს იყო. მაგრამ ისე საერთოდ აი ну მინდოდა რაღაც სათქმელი მქონდა და მინდოდა ამ სათქმელის აი ამ ფორმით გამოხატვა. კინო ისეთი თემა იყო, რომელსაც საბჭოთა კავშირი დიდ ყურადღებას აქცევდა, კომუნისტური პარტია ზოგადად კინოს როგორც პროპაგანდას აქცევდა დიდ ყურადღებას. ესე იგი ისინი რაღაცნაირად ყურადღებას აქცევდნენ ყველა ნიჭიერ ადამიანს, რომელიც კინოზე ფიქრობდა. თქვენ სად გიგზნიათ სისტემის ყურადღება, სანამ დიდი და ცნობილი კინორეჟისორი გახდებოდით დასაწყისში? როგორ როგორ გამოჩნდებოდნენ ასეთი ტიპის გინება, ცენზორები გინება, სხვადასხვა ხასიათის ხალხი ადამიანების განსაკუთრებით ხელოვანების ცხოვრებაში? იგი ნუ აქაც ესე იყო, ას აი მოსკოვის წნეხი კინოზე იყო აი ძალიან ძლიერი, ეპიდემია შეიძლება თქოს განუსაზღვრელი. მე უფრო ის მიყვირს, რომ ამ წნეხის მიუხედავად მაინც შეიქმნა აი ეროვნული კინემატოგრაფიები, მარტო ქართული არა, ქართული რაღაცნაირად კი იყო გამორჩეული იმ დროში მართლა. აი ქართული კინოს ფენომენი მართლა ჩამოყალიბდა 60-იან წლებში განსაკუთრებით. შეიძლება ადრეც იყო, მაგრამ მაშინ ასე გამოკვეთილად უბრალოდ არ იყო ეს და 60-იან წლებში როცა მართლა განსაკუთრებით დასავლეთის ინტერესი გაჩნდა ჩვენი კინოს მიმართ. სულ გვიწვევდნენ ფესტივალებზე, მოსკოვი ყოველთვის ხელს უშლიდა ქართული კინოს წასვლას, მაგრამ მაინც ხერხდებოდა. აი ესეც ისევ სულ პარადოქსები იყო ასეთი. ხო და აი მაშინ შეიქმნა მიუხედავად ამ წნეხისა, მაინც შეიქმნა მართლა ეროვნული თვითმყოფადი და უნდა გითხრათ არასაბჭოთა კინო, იმიტომ რომ ევროპაშიც ყველგან, ამერიკაშიც საბჭოთას კი არ ეძახდნენ, აი პირდაპირ ეს ერქვა ქართული კინო და იკულებდნენ ამ ქართული კინოს ფენომენის არსეს. ძალიან საინტერესო რამე იყო, იცით, ჩვენთვის ცხადია ძალიან საამაყო. ხო და აი ეს მაინც არსებობდა, თორე ცენზურა მთელი ჩვენი ცხოვრება ყველასი აბსოლუტურად იყო ბრძოლა ცენზურასთან. ყველასე აბსოლუტურად. როგორ ჩნდებოდა კინოში ცენზურა? აი ვინ იყო ცენზორი ამ შემთხვევაში? ნუ ცენზორი იყო ას ეგრეთ წოდებული გოსკინო მოსკოვის, იმიტომ რომ საქართველოში ნუ თითქმის არ იყო, აი ვერც კი ვიტყვი რომ საქართველოში მართლა ცენზურა არსებობდა. ჩვენ თვითონ ვიყავით სამხატვრო საბჭო, სამხატვრო საბჭოს ხელმძღვანელები, ჩვენ წვეწდით და მართლა მხატვრული პოზიციებიდან და არა იდეოლოგიის პოზიციებიდან, რა თქმა უნდა. ის მოსკოვი როგორ ელეოდა? მოსკოვის, ნუ პერსონიფიცირებული ადამიანებიც იყვნენ. კოკორევა, ზუსევა მაგალითად, ჩვენი კურატორები ვინც იყვნენ მოსკოვიდან, ნუ თვითონ ეს მაგათი ჩამოსვლა იყო, ფილმების დახურვა, სცენარების გადაგდება და ასე შემდეგ. მერე ჩავდიოდით მოსკოვში. იქ რამდენიმე თვიანი განხილვები იყო, ჯერ სცენარის, მერე ხანდახან მასალის იბარებდნენ, გვიბარებდნენ და მასალას უყურებდნენ და იმაზე იყო რეაქცია. ხანდახან კი არა, აუცილებლად ფილმის ჩაბარება. ფილმი არ ითვლებოდა არც გადაღებულად, არც ну арц гавидода экранზე მოსკოვის თანხმობა რომ არ ყოფილიყო. და თავდაპირველი პროცედურა რო წარმოადგენდეთ, რეჟისორი ხართ, დიპლომი გაქვთ, გზნობთ რომ კინოს გადაღება შეგიძლიათ. რა უნდა გააკეთოთ საბჭოთა კავშირში იმისთვის რომ კინო გადაიღოთ? ერ აი ამას გეუბნები, იცი რომ იმ დროს შეიქმნა მართლა ნამდვილი შედევრები, თუნდაც არ ვიცი ტარკოვსკის კინო. მაგრამ მიდიხართ რაღაცა რო არაფერი არ თქვა. კინოს გადამოს თუნდაც იოსელიანი, შენგელაია, ვინც გინდა, ყველაფერი შეიქმნა იმ დროს. მიუხედავად იმისა, რომ მიზანი საბჭოთა ხელისუფლების იყო ის, რომ საბჭოთა კავშირში შექმნილიყო საბჭოთა სისტემის მადიდებელი ნაწარმოებები. აი არც ერთი ასეთი ნაწარმოები მართალი გითხრათ საქართველოში საერთოდ არ შექმნილა. აი საერთოდ ვერცერც ფილმზე, რომელიც გინდა, ცუდი კარგი ამ შემთხვევაში ამაზე არ ლაპარაკო. რომელიც გინდა ფილმი აიღო, არსად არ არის აი ეს საბჭოთა სინამდვილის გამდიდების იდეა ჩადებული, არცად. ეს საინტერესო ფენომენია და მაინც ვიღებდით ამ ფილმებს როგორღაც.
თქვენი აზრით, ვისი დამსახურება იყო ყველაზე მეტად ესეთი ტიპის თავისუფლება საქართველოში? Ну, то есть персонифицировать საძლევა. ხა მართლა საქართველოში არ იყო, ამიტომ ესე ვერ ვიტყვით, რომ მართლა საქართველოში, მართლა რო თქვი ტარკოვსკი, ხა ტარკოვსკიზე უფრო ესეთი აი არში დისიდენტური კინო მართლა არც კი ვიცი რა არის კიდევ და მაინც შეიქმნა ეს კინო რუსეთშიც. რუსეთშიც და სხვაგანაც, მაგრამ საქართველოში კი მე თავიდანვე გითხარი, რომ იმ დროსაც, აი 37 წლებშიც კი იყო უფრო ადამიანური დამოკიდებული და ასეთი წარმოუდგენელი დისტანცია, როგორც რუსეთში იყო, ხელისუფლებასა და ადამიანებს შორის მაინც არისო. თუმცა ხო გამიზო, საბჭოთა სისტემა იყო, მაგრამ რაღაცა ცოტა ქართული აქცენტით შეფერილი იყო ნამდვილად. და იგივე თქვათ აი ედუარდ შევარდნაძე, რომელმაც ახლა როგორ დაამთავრა თავისი მოღვაწეობა, ცნობილია განსაკუთრებით უკვე დამოუკიდებელ საქართველოში, მაგრამ იმ დროში ნამდვილი პროგრესული მოღვაწე იყო, ნამდვილი. აი რაღაცნაირად ესმოდა, რომ თავისუფლების გარეშე ხელოვნება არ შეიძლება არსებობდეს და კონკრეტულად ეხმარებოდა ფილმებს. Ну, ერთი ის ფაქტი, რა დღეს ეს ცნობილი ფაქტია, რომ თენგიზ აბულაძის მონანიება დაიდგა რუსეთისგან ფარულად საბჭოთა საქართველოში შევარდნაძის დახმარებით. კი არა, ის ჩვენი პროდიუსერია ფილმის. და ასეთი ფილმი, რომელიც უბრალოდ ძირს უთხრიდა საბჭოთა იდეოლოგიას, ეს შეიქმნა საქართველოში იმ დროს. რა უნდა და შევარდნაძეს თქვენი აზრით ამითი, რისი თქმა უნდა და ან რა საკეთებია? ისე ძალიან წინააღმდეგობრივი პიროვნება იყო და მართლა საინტერესო ის. ჯერთი ელემენტარულად ჭკვიანი. აი სხვა ყველაფერს რო თავიდანებო, რაღაცებს მიხვდა, აი შეუძლებელია რომ საბჭოთა სინამდვილეში გამოწრთობილი პოლიტიკოსი ყოფილიყო დემოკრატია, თავისთავად შეუძლებელია, მაგრამ აი რაღაცნაირად მიხვდა შევარდნაძე რომ თუ აი დემოკრატიას რაღაცნაირად არ აუწყობდა ფეხს, რომ შეუძლებელია განვი რაღაცას ხდებოდა, ეს თქოთ უფრო მართლა ინტუიციით მე მგონია. აი ჩკუა кайრამი საერთოდ ხო იცი, როცა ჩკუიანი ადამიანი და რაღაცაში შეუძლია ჩაწვდეს მოვლენებს, თუ მთლაც ესეთი არ არის, ნუ უბრალოდ ბოროტების სული თუ არ არის მასში ჩადებული, ეს ბევრ ამას აკეთებინეს. ეს ჩემს ძალიან ინდივიდუალური ასეთი დამოკიდებული, მაგრამ ასე მგონია მაინც. შიში უნდოდა, ის მას მართლა უნდოდა, რომ საქართველოს თეატრი, თეატრში როგორი მართლა პროგრესული როლი ითამაშა ნამდვილად. კინო, ლიტერატურა, აი უნდოდა რომ განვითარებულიყო. ძალიან საინტერესოა იმ დროს საბჭოთა კავშირის ამას გამბედაობაც ჭირდებოდა ერთგვარად. Ну, რა თქმა უნდა. Да, ფიქრობთ, რომ შევარდნაძეს ეს გამბედაობა ქონდა და თვითონ აკეთებდა ამას, თუ ფიქრობთ, რომ რაღაც თამაშის ნაწილი იყო, სადაც ესე უნდა მოქცეულიყავი? როგორ გითხრა, ვის წინაშე თამაში, ისევ მისი ხალხის წინაშე სხვა ვისთან უნდა ეთამაშა ეს? იმათთან რო ეთამაშა რუსეთთან პირიქით, ესე იგი მისთვის მარტო უარყოფითი იქნებოდა. Ну, რა ვიცი, როგორ, იმიტომ ამბობ, წინააღმდეგობრივი პიროვნება, რომ აი ბევრი რამე იყო მასში თავმოყრილი. და იმ დროში ნამდვილად მართლა ითამაშა ის როლი, რომ მართლა რაღაცნაირი, აი ძალიან მყიფე, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც შედარებითი აი თავისუფლება მაინც იყო ჩვენი ხელოვნების სფეროში საქართველოში. რა იყო საბჭოთა ხელოვნების მიზანი ზოგადად? საბჭოთა კავშირი რატო ზრუნავდა ხელოვნებაზე? და რა კავშირი იყო მაგალითად ხელოვნებაზე ზრუნვას და ქვეყნის მართველობას შორის? პროპაგანდა სად იყენებდა ხელოვნებას ქვეყნის მართველობაში? ნუ ამაზე უკვე მართლა ბევრჯერ დამიწერა კიდეც, მიფიქრია ბევრი ცხადია, იმიტომ რომ იმიტომ ვამბობ პარადოქსები, იცი რომ ერთის მსხვილ მთავარი მიზანი საბჭოთა იდეოლოგიის იყო პიროვნების მოსპობა და განადგურება. Ну ძალიან სუნთქვათ რომ
პრიმიტიულად რომ ვთქვა და პიროვნებები არ უნდა ყოფილიყო, ეს ყოფილიყო მასა, მასა შედგენილი ადამიანებისგან, რომელსაც თავისი პირადი არაფრის მიმართ დამოკიდებულება არ აქვს. ეს არსი იყო აი იმ იდეოლოგიის, რა თქმა უნდა. და ამავე დროს მაგალითად შეკრავდა ახალგაზრდა რეჟისორებს, ბოლშევო იყო ეგეთი მოსკოვთან იქვე ახლოს ეგეთი დასასვენებელი სახლი, მშვენიერი, შეგვიქმნიდა ყველა პირობებს და იქ ჩვენ ვიკრიბებოდით მხოლოდ იმისთვის, აი მთელი ეს რეჟისორები 60-იანი წლების, იმისთვის რომ ველაპარაკა თავისუფლებაზე, ხელოვნების დამოუკიდებლობაზე და საერთოდ ეს სიტყვა იმაზე, რითიც თქვათ იგივე დასავლეთის კინო არსებობდა, თქვათ. აი დიდი უცნაურობა, რატო აკეთებდნენ ამას? არ ვიცი, იმიტომ რომ თან მაინც უნდოდათ რაღაცის განვითარება და თან უნდოდათ მოსპობა. ამ იმაში მაინც ეპარებოდათ ნამდვილი შედევრები. იგივე ფარაჯანოვი, აი მაგალითად ფარაჯანოვს რატომ ებრძოდნენ? ფარაჯანოვს არასოდეს არ გადაუღია რამე იდეოლოგიურად მათთვის მიუღებელი ფილმი, იმიტომ რომ არ იყო უბრალოდ ამაზე ორიენტირებული. აი უბრალოდ ქმნიდა სილამაზეს, მშვენიერებას და მშვენიერება თავის არშია წინააღმდეგებოდა საბჭოთა სისტემას და იმის გამო რომ შინაგანად იყო თავისუფალი ადამიანი და მისი ყველაფერი რასაც ის აკეთებდა ხელოვნებაში იყო თავისუფალი სულის გამოვლინება. აი ამას გრძნობდა სისტემა და ამიტომ ხან ამას აბრალებდნენ, ხან ვალუტით ვაჭრობას აბრალებდნენ, ხან ორიენტაციას, ну არ ვიცი, ოღონდ ამას ფარულად და იჭერდნენ. ორჯერ დაიჭირეს, ну რეჟისორი, ხა როგორ შეიძლება დაიჭირო რატომღაც კინორეჟისორი, რომელმაც მართლა ნამდვილი შედევრები შექმნა. რომელიც ეხლაც კი აი გავლენას ახდენენ მსოფლიო კინოზე. ფარაჯანოვი დიდი რეჟისორი იყო ზოგადად და შეუძლებელი იყო ეს მისი დაჭერა ჩვეულებრივი ამბავი ყოფილიყო. საზოგადოებაში, მათ შორის თქვენს საზოგადოებაში იმ წრეში, სადაც თვითონაც იყო და როგორც ახლა თქვენ ცემთ პატივს, ისე ცემდნენ პატივს. ამას უკვე 60-იანი, 70-იანი წლებია. ეს არ არის 30-იანი წლების წარმოდგენა. კი, არა, საქმეში აი ეს ერთ-ერთი გამოვლინება იყო იმისი, რასაც მე გეუბნებოდი, რომ სისტემა არ შეცვლილა. არსი იგივე დარჩა უკანასკნელ წუთამდე, სანამ საბჭოთა კავშირი არსებობდა. უბრალოდ ცოტა შერბილდა, თორე არსი იგივე დარჩა. აი ეჯავრებოდა ფარაჯანოვი, შემდეგ გითხრა იმ სისტემის მესვეურებს მოსკოვის. მართლა ეჯავრებოდა. კოლეგები როგორ უყურებდნენ ამ ამბავს? კოლეგები ჩვენ ძალიან ახშფოთებული ვიყავით, ძალიან ღელავდით ყველა და მე პირადად ჩემი ამბავი შემდეგ გითხრა, პირადად მივედი შევარდნაძესთან და პირდაპირ აი ესეთი ყვირილი ჰქონდა კაბინეტში, იმიტომ რომ მე ვნებდი რომ შეუძლებელი არ შეიძლება რომ დაიჭიროთ ფარაჯანოვი. ფარაჯანოვი იჯდეს ციხეში, რომ ეს არის არის მთელი საქართველოს უბედურება დღეს ეს, რომ არ შეიძლება რომ საქართველოში ასეთი ფილმების შემქმნელი ადამიანი იჯდეს ციხეში და სრულიად გაუგებარი რაღაცა ბრალდები, სრულიად გაუგებარი და ის აი ესეთი ყრილით მეუბნებ თქვენ არ გესმის რომ ყველაფერი ჩემზე არ არის დამოკიდებული. შევარმაძე? ხო. ფიქრობთ რომ შევარმაძეს ესმოდა ფარაჯანოვი და იცოდა? არა, ნამდვილად ესმოდა ფასი მისი. მაგრამ ნუ აქ უკვე თავგანწირვა უნდოდა იმას რომ თავი უნდა გაეწირა იმისათვის რომ წასულიყო მოსკოვის პოლიტბიროს წინააღმდეგ და მას თავის თავზე აიღოს და გამოეშვა ფარაჯანოვი. მაინც რაღაც ხანში გამოუშვეს, სხვათაშორის ეს მაინც მოხდა, რომ აქ დიდხანს არიჭდა ციხეში. ფიქრობთ, რომ შევარდნაძის ხელიერი ამაში? ნუ ყოველ შემთხვევაში, რომ მას არ უნდოდა, რომ ფარაჯანოვი ყოფილიყო ციხეში, დარწმუნებული ვარ, მაგრამ ახლა გმირობას ნამდვილად ვერ მოვთხოვთ თვით იმ სიტუაციაში. ჩვენ საუბარი შიშის გზნობით დავიწყეთ, რომელიც აი სულ დაყვებოდა ფაქტობრივად საბჭოთა მოქალაქეს რაღაც ბავშვობიდან, ანუ სკოლაში ასწავლიდნენ რომ რაღაცის ეშინოდა და ასე შემდეგ. და ცხოვრებაც საშიში იყო ცხადია. რა დაემართ ამ შიშის გზნობას 60-იან 70-იან წლებში? გაქრა, გადაკეთდა, სხვანაირი გახდა ადამიანების დამოკიდებულება შიშის და საფრთხეების მიმართ? სტალინის სიკვდილის მერე როგორ შეიცვალა? კი, ნუ ახლა იცი რა, როცა აი ისეთი ეგზისტენციალური საფრთხე აღარ იყო, ანუ
იმაზე აღარ ფიქრობდა ადამიანი, რომ ერთ რამეს სიტყვა სიტყვის და ამიტომ შეიძლება დაიჭირონ გადაასახლონ ან სულაც დახრიტონ, როცა ასეთი ეგზისტენციალური საფრთხე არ სწორწოს, რა თქმა უნდა შიშიც შესუსტდა და თავისუფლება, ხო მე ვერ ვიტყვი, რომ 60-იან წლებში შიში განსაზღვრავდა ჩვენ არსებობას. ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი. იმიტომ რომ ბეროთ სხვა, უკვე სხვა ემოციებიც ისეთივე ძლიერი გახდა, რა თქმა უნდა. არა, ნუ ბევრად დასუსტებული იყო, დასუსტებული სისტემა, იგივე ცენზურის თვალსაზრისით, უკვე მერე იმის მერე, ოტტიპელის მერე. პირველად გადავიღე ფილმი, აი ორომტრიალი გადავიღე 86 წელს და ერთადერთი ფილმია, რომელიც საბჭოთა კავშირში გადავიღე, სადაც მართლა არავითარი ცენზურა არ იყო. ეს როგორი ბედნიერება იყო, თან უცნაური შეგრძნება, რომ აი რაც მინდოდა, ყველაფერი ისე გადავიღე, ისე ვთქვი, არაფრის დაბალვა და რაღაცა მოტყუება არ დამჭირდა. ერთადერთი ფილმი იყო, მართლა აი იმ დროს უკვე შესუსტებული იყო. მაგრამ აი ამ აგონიაში ჩავარდნილმა რეჟიმმა მერე 9 აპრილი მოიმოქმედა. ამიტომ ვერ იტყვი, რომ ის რაღაც მექანიზმები შეიცვალა. არ შეიცვალა. აი იქ როცა ვიდეგი 9 აპრილს იმ მოედანზე და იმ დროს მე და ჩემი შვილი ავედით ხატორთა კავშირის მეორე სართულზე. რატომღაც იქ ავედით, შეიძლებოდა იქ შესვლა და დავინახეთ, აი პირდაპირ ჩემი თვალი როგორ წამოვიდნენ ტანკები. ხალხზე როგორ წამოვიდა ტანკები. Ну ეს სად შეიძლება მოხდეს? მხოლოდ ნამდვილ დიქტატურაში, რა. მხოლოდ. იქ სადაც ადამიანის სიცოცხლე საერთოდ არ აქვს ფასი. ხო, ამიტომ ვამბობ, რომ არცი არ შეიცვალა, აი ბოლო გაფართხალება, ასე ვთქვათ, საბჭოთა სისტემის მართლა 9 აპრილი იყო. ხო, ბოლო გაფართხალება პრინციპში მართლა 9 აპრილი. ხო. ვიცით რა მაინტერესებს? ჩვენ ვიცით მაგალითად კინოს ისტორია და წამეკითხავს წიგნები კინოს ისტორიაზე ან თეატრის ისტორიაზე, მაგრამ ძირითადად მინახავს, რომ ეს არის აფიშების ისტორია. აფიშაზე რა ხდებოდა, როდის რა გადიოდა და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არაფერს არ მეუბნება ურთიერთობებზე, რომლებიც ამ პერიოდში, როცა შეშინებული საზოგადოება, ხო ურთიერთობა სპეციფიურია, როცა შიში ცხოვრობ, ურთიერთობა არ არის ჯანსაღი, იქ ბევრი რამე გიშლის ხელს. როგორი იყო ამ დროს ხელოვანი ხალხის ჩვეულებრივი ურთიერთობები, რომელსაც KGB ამოწმებს? არსებობს რაღაცა დიდი ძმა, რომელიც ყველას აკვირდება. რა ითვლებოდა მორალურად და რა ითვლებოდა ამორალურად საბჭოთა კავშირში ადამიანურ ურთიერთობებში? ყველას გვესმის, რომ სიცრუეში ვცხოვრობთ. დიდი სიცრუეა რაღაც, მაგრამ ჩვენ ვახერხებთ ურთიერთობას ერთმანეთში. სამზარეულოში ადამიანები საუბრობენ. აი რა იყო, რა არ იყო მოსული იმ პერიოდის საზოგადოებაში? ისი გაკეთება ითვლებოდა ამორალურად, უკანონოდ კი არა, აი ადამიანებს შორის ურთიერთობაში ამორალურად. იეგო, მიუხედავად ყველაფრისა, რასაც ვამბობ საბჭოთა სისტემას და იმას, სულ ერთი აი ასეთი წარმოდგენა, ვთქვათ 60-იანი წლების ჩვენ ცხოვრებაში, მაინც ზედაპირულია და მაინც იმითია განსაზღვრული, რომ იცი რა არის საბჭოთა სისტემა. მეტყვი, ჩვენ რაღაცა იმისგან განყენებულად ცხოვრობდით ნამდვილად. ჯერ ერთი აი მინდა გითხრა, რომ ძალიან დიდი როლი კინოს ისტორიაში 60-იანი წლების ითამაშა მიშა კვესელავამ, რომელიც დირექტორად, აი რატომღაც უცებ კინოსტუდიის დირექტორად დანიშნეს, ხო ვერ გაიგებდი რა დანიშნები იყო. მიშა კვესელავა, რომელიც აღმოჩნდა, ნუ უბრალოდ აი მართლა სულისჩამდგმელი, აი იმ თანამედროვე იმ დროის ქართული კინოსი. აი ვერს კი წარმოიდგენთ რა ურთიერთობები დამყარდა. და აი როგორ იყო, იცი? ნუ კინოსტუდიის დირექტორი იყო კვესელავა და ჩვენ სამხატვრო საბჭო ვიყავით ჩვენ ყველა, აი რომ აღარ მინდა ჩამოთვლა, ნუ ვინც კი იცი ქართველი რეჟისორი იმ დროის, ყველა ვიყავით სამხატვრო საბჭოში და ისეთი საინტერესო განხილვები იყო და ისე საინტერესოდ მიდიოდა ჩვენი მუშაობა, არავითარი იდეოლოგია, ეს საერთოდ ვითომ არ არსებობდა. საბჭო კი არ ვაჭარბებ ამას, ვითომ არ არსებობდა საბჭოთა კავშირი. აი უბრალოდ როცა გაკეთდებოდა ფილმი, მერე იწყებოდა რუს
რასაც მომდი, ცენზურას ან ბრძოლას სულ იყო, მაგრამ ის რაღაც კიდე ცალკე იყო, თორე ურთიერთობები, აი ყველაზე ჯამრთელი, ნამდვილი, საღი, თან ძალიან კოლეგიალური, კიდე რაში იყო ეცი საქმე, ვიცოდით რომ ერთი საერთო მტერი გვყავდა. აი ეს დიდი განსხვავება, აი ვიცოდით რომ აი ასე ვთქვათ მოსკოვი და გოსკინო, ეს არის ჩვენი მტერი და ჩვენ აქ ერთმანეთს როგორ ვეხმარებოდით, იცი, მართლა ერთად ვიყავით, აი ეს მართლა გადაუჭარბებლად ვამბობ, აი თუ რამე ერთიანობაზე შეიძლება ლაპარაკი, აი მთელი ეს კინო, აი ყველა რო ჩამორთა, აი მერაბ კოკოჩაშვილი, თენგიზ აბულაძე, რეზო ჩხეიძე, ელდარ შენგელაია, გიორგი შენგელაია, ოთარ აბაზო, რა ვიცი, ყველა ვინც კი მაშინ რამეს ქმნიდა ქართულ კინოში, ყველა ვიყავით ერთად, ერთად წყვეტით რა, როგორ, აი რაჯობია ამის ფინალი ესე იყოს თუ იმის ესე და ამით ვიყავით მოცული. ძალიან საინტერესო პერიოდი იყო. აი კინო უბრალოდ ცოცხლობდა მართლა. დისიდენტებზე რას მეტყვით? როგორ იწყება თბილისში? პირველად როდის გაიგეთ სიტყვა დისიდენტი? ვიზე გაიგეთ ეს და რა იყო მაშინ ასე? იცი რა, რაც შეეხება დისიდენტობას, მე მაგაზე არაერთხელ მიფიქრია, რა იცი რომ აი რაჯობდა საქართველოსთვის თქვათ რომ ვინც გინდა ისევ აღარ მინდა ყველა დავასახელო ცხადია, ну ყველა იმ დროს ვინც რამე შექმნა ხელოვნებისთვის ძვირფასი. აი რაჯობდა პირდაპირ დისიდენტი ყოფილიყო და წასულიყო ან ციხეში, ან საბჭოთა კავშირის გარეთ გასახლებული. ეს ჯობდა საქართველოსთვის თუ ეს შექმნილიყო მართლა ხელოვნების ნიმუშები, არ ვიცი მართალი გითხრა, იცი? იმიტომ რომ რატო ვამბობთ, ჩვენ წინ ეს არჩევანი სული იდგა. აი სული იდგა რომ ყველა ვიყავით სულით დისიდენტები, როგორ ყველა, ну, გარკვეულ ადამიანებს გულისხმობ. მაგრამ აი ასე მთლად პირდაპირ ეს რომ გამოგვემჟღავნებინა, არაფერი ვერაფერსაც ვერ გავაკეთებდით და ვერ შევქმნიდით. ამიტომ რაღაც კომპრომისებზე წასვლა რა თქმა უნდა გვიხდებოდა, მაგრამ ამ კომპრომისის ფასად თუ იქმნება, ვთქვათ, დიდი მწვანე ველი, მე აღარ ვიცი რა ჯობია. მესმის, რა თქმა უნდა. ხო, ხო, და არ ვიცი, ისეთი ძნელია, ჯერ ერთი ძნელია იმ პერიოდში ცხოვრება პრინციპში და ძალიან ისეთი საფრთხილო რამეა განსჯა ადამიანების იმ დროს. თუ რამე უსინდისობა არ გააკეთეს, ну მაშინ ნათელია ყმანა. თუ არავითარი უსინდისობა და უბრალოდ აი რაღაცას გაიძულებენ, მაგალითად მე მაიძულეს, მაგალითად შემეცვალა მსახიობი, თქვა ფილმში, რატომღაც აი დაიჩემა მოსკოვმა რომ მარინა ჯანაშიას არ უნდა ეთამაშა, როცა აყვავდა ნუში მთავარ როლს თამაშობდა, აყვანილი მყავდა მარინა ჯანაშია და მაიძულეს რომ შემეცვალა და წავედი ამ კომპრომისზე, ვთქვათ, ისე ვამბობ. ხსნიდნენ თავის არგუმენტს? თუ უბრალოდ ბრძანება იყო? არ ვეცი, უბრალოდ გებრძოდნენ და ხან რა ჰქონდათ იმათ, ხან რა, ესე იგი, ხან რა საიჩემებდნენ და იმ ხალხს, ვინც დისიდენტობა ერჩია პირდაპირ გაგებით, ზვიადი იქნებოდა ეს, მერაბი იქნებოდა თუ სხვები იქნებოდა, იმ ხალხზე რა ინფორმაცია არსებობს ამ დროს 70-იან 70-იან წლებში? ყველა დისიდენტი იწოდა უაღრეს პატივისცემას, ხო, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ანუ ადამიანების ხარდაჭერა ქონდა? არა, აბსოლუტურად. ესე იგი, იმ საზოგადოებაში, სადაც მე ვიყავი, სხვა აზრი არც ყოფილა, არც გამიგია რას ლაპარაკობ. არა, ეს სრულიად ისეთი ფენომენი იყო, ну უაღრესად პატივსაცემი და რა თქმა უნდა გმირობის ტოლფასი. თქვენაც და როგორ მოახერხა კოსტამ და გამსახურდიამ ამ საბჭოთა საზოგადოებაში დამოუკიდებლობის იდეის ესე გაძლიერება, რომ საბოლოო ჯამში ამ იდეით რაღაცნაირად მოვიდნენ ხელისუფლებაში? კი, ნამდვილად მძლავრი იდეა საქართველოს ისტორიაში. ერთადერთი რა მინდა ეცი თქვა, რომ ეს იდეა დამოუკიდებლობის და მასზე ფიქრის ბევრად ადრე ჩვენში არსებობდა. ნუ აი მაგალითისთვის რო გითხრა, აი ვიყავით 16, 17 წლის დაახლოებით, აი
ომის დამთავრების იმის მერე ვთქვათ, აი ერთხელ თამაშ ჩხენკელი მოვიდა ჩემთან და ეს რაღაც ხვები იყვნენ, კიდე ბავშვები იყვნენ შეკრებილი, რაღაცას ვიცინოდი და ჩუმად გამიყვანა და ესე ჩვენ ჩამჩუჩულა დაწვი და მე იმ წუთას მივხვდი, რას მეუბნება და წავედი მაშინვე ამოვიღე უჯრიდან მისი ლექსი, რომელსაც ერქვა თავისუფლება და მე და თამაზი გავედით ერთად ჩვენთან სადარბაზოში და ესე მახსოვს როგორ დავწვით მართლა ეს ლექსი, როგორ იწოდა და აღარც არსებობდა მეტი, ეს მისი ხელით დაწერილი იყო. უბრალოდ მე დამრჩა მეხსიერებაში და მე გეტყვი ახლა იმ ლექსს, რომ მიხვდე რაზე ვფიქრობდით იმ დროს, რაზე ვფიქრობდით. ქვია თავისუფლება, ესე იგი მიმართ ვარი თავისუფლებისადმი 46 წლის საქართველოში. ეს 46 წელი არის ტერორის მძვინვარების ხანა, უბრალოდ. ესე იგი ეს ხოდა ლექციარი ასეთი. მე ვარ ჭრილობა იმ მიწისა, რომელსაც ქვია ღალატი, შური და მდუმარე ჭაბუკთა ჟინი, მაგრამ შენ სათხარ, რომლის შუბლზე ყველაზე დიაც ფიქრს უნათლეს, შევიცნობდი მტკივანი ჩინით. მე ვარ ჭრილობა იმ მიწისა, რომელსაც ქვია ორივე მუხლზე დაჩოქილის შური და ბოღმა და შენ გეძახი, რომ გულში მაქვს ჩამჯდარი ტყვია და ტყვია იგი უკანასკნელ ბრძოლიდან მოყვა. შენში ამზერად სიამაყე უხედნელ კვიცის და მზედ სიუხვე დაგროვილი გლახაკთა მიერ. შენ ჯერ არ ჩანხარ და მზესავით აღდგები ვიცი, შენ ჯერ არ ჩანხარ და გაღმერთებ ყველაზე ძლიერ და თუ ვარ წყლული მიწისა, რომელსაც ქვია ჭაბუკთა ჟინი, ჭაბუკთა უძილრო ოხვრა, მე შენ გეძახი, რადგან ვიცი ადრე თუ გვიან ყველაზე ძლიერ და სრულყოფილ სიცოცხლით მოხვალ. აი ეს ლექსი არის დაწერილი 46 წელს. ეს რა არის, იცი? აი ეს ლექსი, რომ მართლა სადმე შეკამდე, რომ მისულიყო, თამას დახვრეტდნენ იმავე წუთში და ჩვენ ყველას, მე თამას ვინახავდი, ვინც ისა, უბრალოდ, ნუ მოკლედ ამაზე ლაპარაკიც კი ეს არის და ამაზე ვფიქრობდი და ამაზე ვოცნეს. თავისუფლება იყო დამოუკიდებლობა. აი ერთად საქართველოს დამოუკიდებლობა, თავისუფლება, აი რომელსაც, აი ამას რო იტყვი, რომ მე ვარ ჭრილობა იმ მიწისა, რომელსაც ქვია ორივე მუხლზე დაჩოქილის შური და ბოღმა. ნუ ეს მართლა რა საუბარი ეხლს მიკვირს, იცი? ამ ეხა ამითი რა მინდა გითხრა, ეს როგორც მაგალითი მოგიყვანე. ის გადაჭარბება კი არ არის, მე რო გეუბნები, რომ ამაზე აი ჩუმად სულ მარტო ოცნებს კი არა, ვაკეთებდით ამას. ჟურნალის გამოცემა დავიწყეთ და 7 თუ 8 ნომერი გამოვიდა იმ ჟურნალში, გამოვიდა რას ნიშნავს? ხელნაწერი. რამას პატარიძე წერდა ხელით. ამ ჟურნალს ერქვა პატარა ეჟვანი და აი ამ თავისუფლების სულის გამოხატულება იყო ეს ჟურნალი. აი იქ წერდით ყველაფერს, რას ვფიქრობ და მე შეწყდა ამის, ესე იმიტომ რომ აი ის დაწვი, რატომ მითხრათ ამაზმა, იცი? იმიტომ რომ იმ დროს დაიჭირეს ჩვენი მეგობრები, უკვე უნივერსიტეტში ვსწავლობდით, ოტია პაჩკორია და კიდევ რამდენიმე ადამიანი, უცებ, აი ჩვენი მეგობრები 16-17 წლის ბიჭები დაიჭირეს და 10 წლით გადაასახლეს. და აი მაშინ მოვიდა თამაზი და მიხვდა, რომ ნუ ეს ლექსი ისეთი ის იყო ბომბი მართლა ჩადებული იმაში, იმიტომ დავწვით. ასე რომ აი ესეთ სიტუაციაშიც კი, როცა ეს მართლა სიცოცხლის საფრთხესთან იყო დაკავშირებული, იმასთან კი არა, რაღაცა ის შეგექმნება, უხერხულება, ვთქვათ, საზღვარგარეთ არ გაგიშვებენ. არა, როცა იმასთან იყო დაკავშირებული, იცოცხლებ თუ არა. აი მაშინ ეს ამითი ვარსებობდით. ამიტომ, არა, ამითი რა მინდა ვთქვა, რომ ეს იყო საქართველოში. ეს იყო, ეს არსებობდა, ეს ესე მოდიოდა და ძალიან აქტიური გამოხატულება იყო მერე ჩვენი ეროვნული მოძრაობა, რომელიც უკვე მერე მოძრაობად გადაიქცა, უფრო
ბევრად ფართო და საზოგადოებრივი მოძრაობა და ზვიად გამსახურდა და კოსტავა იყვნენ, რა თქმა უნდა, ამის ფუძემდებლები. რა მოხდა ისეთი, რომ ეროვნულ მოძრაობაში ხალხმა, რომელსაც ყველა საქართველოს დამოუკიდებლობა უნდა და საბოლოო ჯამში ერთმანეთთან შეთანხმებას ვერ მიაღწია? ხო, ძალიან განსხვავებული აზრები ქონდათ ასეთი, რომ შეთანხმება შეუძლებელი იყო თქვენი აზრით. არა, ძალიან ცუდი რა მოხდა, რა იცი, ეს დღეს ამაზე ჯერ კიდევ ძნელია ლაპარაკი, ჯერ კიდევ, იმიტომ რომ დღეს იმდენად აი გადაწყონა იმან, რომ აი საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო დისიდენტური მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი მართლა და საქართველოში აი ესეთი დისიდენტები მოვიდნენ ხელისუფლებაში და მერე მოხდა ისე, რომ რაღაც ნაწილი, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ნაწილი საზოგადოების მათ დაუპირისპირდა, აი მის ახსნა ჯერ კიდევ ძალიან ძნელია. იცი, ის რომ მოხდა მერე ეს უკვე სამხედრო დაპირისპირება და რაც მერე მთელი ფინალი, ეს ჩემთვის არის აი პირდაპირ პირადი ტრაგედია, იმიტომ რომ ნუ ვერც კი წარმოვიდგენდი ამას, რომ შეიძლებოდა ასეთ ამბავში გადაზრდილიყო და ასე დაემთავრებია სიცოცხლე, ზვიად გამსახურდეს. ეს მართლა სინანულიც აღარ ქვია ამას, ბევრად მეტი. მაგრამ რატომ მოხდა ეს, ამას სულ სხვა ძირები აქვს, იცი? არ ვიცი ახლა ყველაფერი. Ну, მაგალითად იმას, ის რომ მე პირადად მგონია, რომ იმდენად რთული აღმოჩნდა მართვა ხელისუფლების ქვეყნის, დამოუკიდებელი ქვეყნის მართვა, რომ ამან მოიტანა რაღაც ისეთი გართულებები, აი თქვათ დაპირისპირება აფხაზებთან, ოსებთან, ნუ ეს რეალობა იყო, აი აბსოლუტური რეალობა, გალაშქრება ოსეთზე, ამან როგორია ეს უცებ, რომ ჩვენ შეიძლება და დაპირისპირებოდით უმცირესობებს, რომლებიც ჩვენს გვერდით ცხოვრობდნენ. ეს ძალიან ძნელია, სატანი იყო, ძალიან ძნელი ერთის მხრივ ეს, და მეორეს მხრივ აი ხელოვნების მიმართ დამოკიდებულება, ისევ წნეხი, ისევ აი კინოსტუდიაში მოსვლა, იცით როგორ ეს იყო, რა ტრაგიკული შეხვედრა იყო, აი მართლა ტრაგიკული. რომელ შეხვედრას გულისხმობთ? ა? რომელ შეხვედრას გულისხმობთ? აი კინოსტუდიაში მოვიდნენ კინო კულტურის მინისტრი წულეისკირი იყო მაშინ, კულტურის მინისტრი გუგუშვილი, კინოს ხელმძღვანელი მაშინ, და ნუ აი ფაქტიურად ესე იგი საუბარი იყო იმაზე, რომ ქართული კინო საერთოდ არ არსებობს, რომ ეს ყველაფერი იყო საბჭოთა რაღაცა ის, და რომ აი ახლა ხელოვნება უნდა შეიქმნას აი ამ ახალი ხელისუფლების და ნუ ერთეთოდ მე ხა ვაუბრალოებ, მაგრამ როგორ იცით, რომ ვევედრებოდით, აი უბრალოდ ვევედრებოდით, რომ ნუ აკეთებთ ამას, რომ უკვე საბჭოთა ხელისუფლებაშიც კი ბოლო წლები უკვე აღარ იყო ეს ცენზურა, უკვე ხელისუფლება არ ერეოდა ხელი იმ საქმეში, იმათაც კი გაიგეს, რომ ეს არის დამღუპველი ხელოვნების, აი ვევედრებოდით მართლა. ეს სიტუაცია იყო, რომ ნანა ჯორჯაძის გული წავიდა იქვე, დავარდა იმას, ეს დეტალებს გეუბნები. საინტერესოა. ხო, და ეს ყველაფერი ერთად იყო ისეთი დრამატული, იცი, ჩვენთვის, მაგრამ მე ეს შეიძლებოდა აი ესე განვითარებულიყო, აი რა მოხდა, რა იქნებოდა კარგი ქვეყნისთვის, რომ აი ესეთი დაპირისპირება აზროვნების მართლა აი ესე განვითარებულიყო, ან ისინი დათმობდნენ, ან ჩვენ რაღაცა მომხდარიყო და მე არჩევნების გზით გადარჩეულიყო ხელისუფლება. აი ეს იქნებოდა ნორმალური განვითარება ჩვენ, და აი ის რაც მოხდა იმან ისე უკან დაგხია, აი იმ სამხედრო დაპირისპირებამ და აი იმან ეს რომ გამახსენდება ეს თბილისის დანგრევა და ეს საერთოდ არ ვიცი რა იყო. 9 აპრილზე მინდა გკითხოთ. თქვენთვის, თქვენს მეხსიერებაში როგორ არის 9 აპრილი აღნიშნული და რა არის 9 აპრილი? Ну, ჩემთვის 9 აპრილი ორი
თავარი რამეა, ჯერ ერთი ის, რომ მართლა პირველად მოხდა ასეთი აშკარა და ერის განთლიანება, ესე ერთ ძალად ქცევა და მართლა მშვიდობიანი დაპირისპირება იმ მართლა საშინელ რეჟიმთან. Да, მეორე ყველაზე ძლიერი რაც მოხდა იმ დროს, აი ეს უკვე თქვიეს, მაგრამ ძირითადი მაინც ეს იყო, რომ მართლა ერთიანობა იყო, მართლა ნამდვილი ერთიანობა. სხვათაშორის მაშინ ჩვენ რამდენიმე დღის მერე, 9 აპრილის წავედით მოსკოვში სპეციალურად რამდენიმე ადამიანი რეზო თაბუკაშვილი, ელდარ შენგელაია, მე მერაბ კოკოჩაშვილი, გიორგი შენგელაია, კიდე ვიღაც იყო, აღარ მახსოვს და დონ კინოში მოვაწყეთ პრესკონფერენცია და ვაჩვენეთ რა მოხდა. აი პირდაპირ ვაჩვენეთ ამ საბჭოთა მოსკოვის შუაგულში. ვაჩვენეთ მთელი ის ფირები და ვილაპარაკეთ რა ხდებოდა და მე პირადად მონაწილე ვიყავი და ამიტომ მონაწილის თვალით მოვყევისო და რა იყო იცით ეს პირდაპირ ეს შეძრა მოსკოვის ელდარ რიაზანოვი იჯდა პირველ რიგში და ესე ჩამოსდიოდა ცრემლები. აი ესე ტიროდა და არა ამას რატო ვამბობ რომ მაშინ მე იქ თქვი ეს სიტყვები უბრალოდ მინდა გავიმეორო это были минуты величия моего народа я горжусь этим да მართლა ეს შეგრძნება მქონდა იცი რომ აი რაღაცა ერის სიდიადის გამოხატულება იყო ეს აი მართლა აი დიადი ერი გამოჩნდა გადა ერთადერთი შემთხვევა როცა აი ეს მართლა ასე რეალურად მქონდა ეს შეგრძნება რა შეცვალა 9 აპრილმა 9 აპრილმა იცი რა, ვერ გავყევით იმ გზას, იმ ერთიანობის გზას, რომ გავყოლოდით. აი დღეს ჩვენ რა გვიშლის ყველაზე მეტად განვითარებას შემისაზღვრით, ის რომ არა გვაქვს ერთი იდეა. დღესაც ხომ ეს ჰაერივით გვჭირდება, ჩვენი რეალური დამოუკიდებლობა და ჩვენი რას ნიშნავს ჩვენი გზა დასავლეთისკენ, ეს ხომ ყველაფერს იმას ნიშნავს, რაზედაც საქართველო ოცნებობდა მთელი თავისი არსებობის მანძილზე. აი ამ იდეის გარშემო რომ ვერ ვერთიანდებით, ეს არის ტრაგედია და დრამა კი არა, მართლა ნამდვილი ტრაგედია. ხო და აი იმას ვერ მაშინ ვიყავით ერთიანი, მაშინ მქონდა ერთი საერთო მიზანი. ეს სხვათვის ჩვენ საერთოდ გვიჭირს ერთიანობა, ძალიან გვიჭირს, აი მთელ ჩვენ ისტორიას რო გადახედავ, აი მიხვდები რამდენად სულ გვიჭირდა, სულ რაღაც დაპირისპირებები იყო. და იმ დროს ეს მოხდა, მაგრამ ამ გზას ჩვენ ვერ გავყევით. ეს ერთი მხრივ და მეორე მხრივ მე მგონია კიდევ ეცი რომ აი რადიკალიზმის მაშინ წარმოიშვა. რადიკალიზმი მე პირადად მგონია რომ დამღუპებელია ყველა საზოგადოებისთვის. აი ეს ასეთი გადახრა ერთი მხრივ, ან ასეთი გადახრა, რომელსაც მოსდევს მერე მოღალატეებად აღიარების ყველა ის ვინც შენაც ხსეწინააღმდეგება. აი ეს იყო არსი საბჭოთა ხელისუფლების და ჩვენ კიდევ ამით ვცოცხლობთ. ეს პირდაპირ არ ვეცი მე და აი ეს არისო 9 აპრილს. მაშინ მართლა ყველა ერთად ვიყავით და ვიცოდით ერთად რა გვინდა. გვინდოდა ერთად საქართველოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება და განთავისუფლება იმ საშინელი სისტემიდან, რომელშიაც ვცხოვრობდით ამდენი წელიწადი. მაშინ ერთი, ისე რა საინტერესო იყო, რომ აი მეორე დღეს თუ მესამე დღეს 9 აპრილის პარიზიდან დამირეკა დეიდა ჩემის ქმარმა, ნუ ბიძას ვეძახდი, ბაგრატ წულაძე იყო ასეთი ემიგრანტი, ნუ სულ პირველი ემიგრანტებიდან და იმან ტირილის, ნუ ეხლა ჩვენ დაგვძივართო ტივართე და ასეთი ბედნიერები არ ყოფილვართო არასოდეს, მთელი ემიგრანტები იყო შეკრებილი, იმიტომ რომ იქაც ხო სულ დაპირისპირება იყო და დღესაც არის სხვათაშორის. ეხლა უპირისპირდებიან ერთმანეთს მაშინდელი ფედერალისტები, უკლონისტები და ასე შემდეგ. ნუ ეხლა შეიძლება უკვე ცოცხლები აღარ არიან, მაგრამ მაშინაც პირველად ვართო ყველა ერთად და რო ვხედართ რომ საქართველო ასეთი ერთიანიაო, აი მართლა პირველად ვართ ბედნიერებიო. არა საინტერესო იყო რომ იქიდანაც ასე იყო და ხოლმე მაშინ საქართველო. თქ
თქვენი პოლიტიკაში მოსვლას რო შევეხოთ. რა იყო მოტივი, როცა პოლიტიკაში მოდიოდით და გაამართლა თუ არა პოლიტიკამ თქვენი მოვლენები? ხო, იცით, ის უბრალოდ აუცდენელი იყო, ეს სხვანაირად რო არ შეიძლებოდა ისე მოხდეს. ეს 9 აპრილის მერე ზუსტად. აი 9 აპრილის მერე კინოზე ფიქრი, ან საერთოდ რაღაც სხვა რამეზე ფიქრი, ვიდრე იმაზე, რომ ჩართული ყოფილიყავი ეს შენი ქვეყნის ცხოვრებაში უბრალოდ შეუძლებელი იყო და ესე მოხდა ჩემი არჩევა პარლამენტში, მართლა არჩევა, თორე იქამდე არჩევა, იქამდეც ვიყავი პარლამენტის წევრი, ანუ დანიშნული წევრი, ნუ და აი აქ უკვე მართლა მოხდა ის, რაც რაღაცა სულიერი მოთხოვნილება იყო და მერე რა გითხრა, იცი, აი მართალი გითხრა, მე ვიყავი უმრავლესობის ლიდერი, ვთქვა, რამდენიმე წელიწადში, ნუ ეს ძალიან სერიოზული ესე და ჩემ კაბინეტზე გამოკრული მქონდა ასეთი განცხადება, თუ რა ვიცი, რა ქვია, შეუწყნარებლობა, შეუწყნარებლობას. აი ეს იყო არსი ჩემი იქ ყოფნის. აი ეს მინდოდა, იცი, იმიტომ დღესაც სულ თუ რამეს ვლაპარაკობ, სულ ამას ვლაპარაკობ, რომ ეს აი ერთმანეთის ასეთი მიუღებლობა არის დამღუპველი და მაშინაც აი პირდაპირ ამისთვის ვიბრძოდი, რომ ვინც განსხვავებულად განსხვავებული აზრი აქვს, ვინც სხვანაირად ფიქრობს ქვეყნის განვითარებას, ვინც ის მოღალატა კი არ არის, მტერი კი არ არის, იმასთან უნდა ილაპარაკო, იჩხუბო. არ ვიცი, რაც გინდა დაუპირისპირდა, როგორც გინდა, მაგრამ აი ამ ჩხუბში მიხვიდა საერთო აზრამდე. თან როცა ეს მართლა გჭირდება, მართლა გჭირდება, რომ გავიდეს საქართველო ამ გზაზე, მაშინ მართლა იმედი გქონდა, ეხლა არ ვიცი უკვე რა, და მაშინ ნამდვილად იმედი გქონდა, რომ აი ეს მოხდება და ეს იყო არსი ჩემი პირადად ყოფნის პოლიტიკაში ჯერ და მერე როცა გავხდი ელჩი ევროპის საბჭოში, მერე იუნესკოში, მერე ჩემი მთავარი მიზანი იყო, რომ როგორმე საქართველო თავისი ისტორიით, კულტურით, თავისი ყველაფრით აი ამითი გაგვეცნო ევროპისთვის, რომელიც მართლა არ გვიცნობდა სრულებით. და მე მგონია, რომ ამაში ბევრი რამე გავაკეთეთ მე პირადად. შევარდნაძე როგორ უყურებდა თქვენ საქმიანობას? მას რა უნდოდა თქვენი აზრით? მეორე ვადა შევსადაროდა. პირველი ეტაპი იყო ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ჩემი აზრით და აი განსაკუთრებით ის პერიოდი, როცა მან აი ეს ამაშიც მისი ალღო იყო, რომ აი ეს ახალგაზრდები ზურაჟვანიას მეთაურობით პირდაპირ მოიყვანა პოლიტიკაში და აბსოლუტურად იმათთან ერთად მოქმედებდა და აი მე მართლა შემიძლია ვთქვა, რომ იმ წლებში ზურაჟვანიამ ძალიან ბევრი რამე განსაზღვრა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და კონკრეტულად ის, რომ პარლამენტარიზმი თავისი საუკეთესო გაგებით საქართველოში ჩამოყალიბდა, ეს იყო ზურაჟვანიას დამსახურება. ის სულ ახალგაზრდა იყო, მაგრამ აი იცოდა და ესმოდა, რომ დემოკრატია ამის გარეშე არ არსებობს. და შევარდნაძე ამას აბსოლუტურად მიყვა. ისიც ამ იმაში იყო, ნუ მერე უკვე მერე რაღაცები ვერ აი სხვა ფრთამ ზუსტად საპირისპირომ და კორუმპირებულმა და სულ სხვა იდეებით მოსულმა იმან გაიმარჯვა და შევარდნაძე იმად დაემორჩილეს და ჩემ თვალით მაქვს ნახული. რაფთა იყო ეს? ეს უკვე მართლა არც მინდა პიროვნებების დასახელება არ ნა, მაგრამ მაშინ რა ბრძოლაც იყო, რის გამოც მოუხდა ზურაჟვანიას წასვლა, როგორ გადადგა ზურაჟვანიას ყველაფერი, ეს მართლა იყო აი პროგრესის და ბნელეთის ბრძოლა ნამდვილად. თან შეცული იყო შევარდნაძე პირველიდან მეორე ვადამდე, თქვენ ორივე ვადაში იცნობდით შევარდნაძეს? კი, ნამდვილად შეცვლილი იყო. ნამდვილად და უკვე ისეთი დაპირისპირება იყო. თვითმფრინავის ბიჭების საქმეზე მინდა გკითხოთ, თქვენს სფეროს ეხება. კიდან გამომდინარე, რომ მონაწილეები. ესეც კიდევ ერთი ისეთი ტრაგიკული ფურცელი. ჯერ მაგ საერთოდ საზოგადოებრივად პირადად ჩემთვის გეგა კობახიძე იყო, ფილმებში მაყავს გადაღებული პატარა ბიჭი და საერთოდ აი მართლა მიყვარდა უბრალოდ, გარდა იმისა
საზოგადოებრივად ეს რა იყო, ნამდვილი მართლა ტრაგიკული ფაქტია. რა შეგიძლიათ მითხრათ მასზე? მაშინაც იგივე იყო, მაშინაც შევარნაძესთან მივედი და აი მაშინ კი მართლა ისეთი მართლა ძალიან ესეთი შეჯახება იყო. არა, სხვათა შორის მაშინ მითხრა ეს, რომ ყველაფერი ჩემზე, მე ახლა ამერია, ეს რო გითხარი, ფარაჯანოზე ეგარო თქომს. მაშინ მითხრა ზუსტად, რომ აი გაიგეთ, რომ ყველაფერი ჩემზე არ არის დამოკიდებული. ეს მაშინ მითხრა, ხო. დაიჯერეთ მაშინ მისი ეს სიტყვა? არ ვიცი. ძალიან ძნელია ეს თრავებზე. ვინ იყო გეგა კობახიძე? გეგა? როგორი ადამიანი იყო? ძალიან კარგი, ჩარაჩვეულებრივად კარგი, გულგახსნილი, ღია. ნუ რა, გადაწყვიტეს, რომ უნდა გაიპაროთ საბჭოთა კავშირიდან მათი დანაშაული. ეს იყო მართალია მერე რაც მოხდა თვითმფრინავში და ეს უკვე ძალიან ძიმე რაღაც იყო ადამიანები, რომ დაიღუპენ და ეს. მაგრამ არსი მაგის იყო, რომ უნდოდათ თავისუფლებაში ცხოვრება, ამბიჭებს, მეტი არაფერი არ უნდოდათ. კიდევ ერთ ხელოვნებასთან დაკავშირებულ ადამიანზე მაინტერესებს თქვენი აზრი. ჯაბა იოსელიანზე. ვინ იყო ჯაბა იოსელიანი? რა უნდოდათ თქვენი აზრით და რა როლი ითამაშა საქართველოს ისტორიაში? რა შეეძლო ეთამაშა? ჯაბა საინტერესო პიროვნება იყო ძალიან. მოაზროვნეც იყო, თამამიც იყო, გაბედულიც იყო. ნიჭიერი იყო? ნიჭიერი ნამდვილად იყო. Ну, მაგრამ ახლა როდესაც რაღაც შენ იდეოლოგიას მერე უკვე ძალადობაზე დაამყარებ და დაუშვებ იმას, რომ შენი შექმნილი მოძრაობა თუ მიმდინარეობა მხედრიონი რა იყო ეს, რომ ის იძალადებს მოსახლეობაზე, ნუ აქ უკვე ყველაფერი თავდება, აქ შეკითხვები აღარ არის ჩემთვის. თორე ადრე, როცა ვიცნობდი ჯაბას და ველაპარაკებდი, როგორც მწერალს, როგორც საინტერესო პიროვნებას, ასე აღვიქვამდი. მაგრამ როგორ ხდება, რა ვიცი, ალბათ ის იყო საბჭოთა ხელისუფლების პროდუქტი იყო. ჩვენ ყველა ვართ რაღაცნაირად იმის პროდუქტი. უბრალოდ ზოგიერთ ვცდილობთ, რომ ამას სულ შევებრძოლოთ და მაინც გონია, რომ შიგნით რაღაცა თავისუფლების იდეა გვამოძრავებს. და ზოგი აი პირდაპირ, ნუ პირდაპირ იმ სისტემის გამოხატულება იყო ის, რასაც მე მხედრიონი აკეთებდა რა. ამიტომ აქ უკვე კითხვები აღარ არის ჩემთვის. როგორი წარმოგიდგინათ საქართველოს 30 წლის მერე, 1990 წელს, ან 92 წელს და რა ხდა იქიდან? ან რამდენად შორს არის იქნა რაღაცა? იცი რა, მართლა მაშინ მართლა გქონდა, მართლა აი იმედებით ვიყავით სავს, ეს გამოდის, რომ ცოტა ილუზორული იყო. მაგრამ ნამდვილად ჯერ ერთი აი მაშინ როცა ინგრეოდა საბჭოთა კავშირი, მაშინ ფლათ მართლა ილუზიებში ვიყავით. პირადად მეც და ბევრი სხვა ჩემთან ერთად მართლა გვეგონა, რომ აი დაინგრევა საბჭოთა კავშირი, გამოცხადდება საქართველოს დამოუკიდებლობა და უცებ ყველანაირად ავყვავდებით, ანუ სულიერად, მენტალურად და ყველანაირად. ეს გავხდებით ნამდვილი ესეთი დამოუკიდებელი ევროპის შემადგენელი ქვეყანა, იმიტომ რომ მართლა ვიცოდით, რომ ჩვენი ღირებულები სრულიად ემთხვევა ევროპულ ღირებულებებს. და რას ნიშნავს მართლა ევროპაში, ევროპა რომ გვინდა, მარტო ის ხო არ გვინდა, რომ უკეთესად ვიცხოვროთ. კიდე ის გვინდა, რომ მართლა ვიყოთ დამოუკიდებელი, თავისუფალი, დემოკრატიული, მშვიდობის მოყვარე ერი, რომელიც ცოცხლობს იმითი, რომ ყველა ერთმანეთს დავეხმაროთ, ვიყოთ კარგად, ბედნიერად, დავტკბეთ ხელოვნებით, ბუნების მშვენიერებით. აი ეს გვინდა ყველას, არა? და აი მაშინ გვეგონა, რომ ეს ყველაფერი აი ესე არის მიღწევადი, რომ დავამყარებთ ამ დამოუკიდებლობას და აი ესეთი ერი გავხდებით. ნუ ეხლა ხედავ, მერე მქონდა შეგრძნება, რომ ყველა ხაფანგში გავყავით თავი, რაც კი არსებობდა დამოუკიდებლობის მოპოვების გზაზე, ყველა ხაფანგში დაწყებული ესეთი
ცუდი გაგებით ნაციონალიზმიდან, ანუ შოვინიზმიდან, აი ჯერ იმაში გავყავით თავი და მე ყველაფერში რაც კი შეიძლება იყოს და ეხლა უკვე არ ვიცი, ეხლა ძალიან არა იცი რა არის, ამის წინ ვიღაც ამბობდა და სრულიად დავეთანხმე მე ამას, რომ ოპტიმიზმი ეს უბრალოდ ის კი არ არის, რომ გულობრ ყოველთ კარგად ხედავ მომავალს, არამედ კიდე მოწოდება არის მოქმედებისგან. იმიტომ რომ თუ პესიმისტურად უყურებ განვითარებას, იჯდები და არაფერს არ გააკეთებ. ფატალისტი ხარ მაშინ, მაინც არაფერი გვეშველება და ეს და ოპტიმიზმი არის ბიძგი იმისკენ, რომ რაღაც გააკეთო. ამიტომ ვინდა რომ ყოველს ეს ამითი ყველას მოუწოდო, რომ ყველამ რაღაც გავაკეთოთ, რაც შეგვიძლია. ეს სულად გეთანხმებით. რა არის ისეთი შეკითხვა, რომელიც მე არ დამისვამს, მაგრამ კარგი იქნებოდა, რომ ამ გადაცემაში ყოფილიყო? მე იმდენი რამე მკითხე. არ ვიცი. არ ვიცი კიდე რა. მაშინ ერთ შემონახულ კითხვას დაგისვამთ. მე ვიცი, რომ თქვენ პოეზია გიყვართ. გადაცემამდე ვიცოდი და გადაცემაში დავწმუნდი. საიდან მოდის თქვენი პოეზიის სიყვარული და გალაქტიონს თუ იცნობდით? მე გალაქტიონის ფანი ვარ და ამას იმ ადამიანებს, ვისაც მასთან შეხვედრის შანსი ჰქონდა, ყველას ვეკითხები. იქნებ რამე ინფორმაცია გავიგო გალაქტიონზე ახალი რაც არ ვიცი. გალაქტიონს ვიცნობდი, როგორ არ ვიცნობდი. ხო, ჯამიკო ესე შემხვდებოდა ხოლმე და როგორ ახლა ჯამიკოსა და ყველას. საოცარი მოვლენაა გალაქტიონი, საოცარი მოვლენაა ჩვენ ცხოვრებაში საერთოდ. აი მართლა საოცარი მოვლენაა. ყოველ ნაბიჯზე იცი რამეს რო ვაკეთებ, ყველაფერში გალაქტიონი. ძილი მეგონება, უცებ ქაოსიდან, თვარე მამოზი და ლურჯი მოგონება. ამით ვიწყებ ჩემ ფილმს სხვა წაშორის. აი ახლა რასაც ვაკეთებ იმ ფილმს, იმიტომ რომ ეს რაღაცა ის ისეთ საოცარი სიტყვებია, იცი ეს რომ ცხოვრების ქაოსი რო არის მართლა, სულ აი მოგონებები წარმოსახვა, ის რაც მართლა ხდება რეალურად, რაც გეჩვენება სიზმარი, აი ეს ქაოსი და იქიდან რომ თვარე მამოზი და ლურჯი მოგონება, არ არის საოცარი სიტყვები? საოცარია ყველაფერი, რასაც გალაქტიონი ამბობს, ყველაფერი საოცარი. ამბნელი ღამით ვიღაც დადის საქართველოში, საქართველოში ვიღაცა კვნესის, ვახსენოთ ჩვენის უკანასკნელ სადღეგრძელოში, სადღეგრძელოში ვახსენოთ ჩვენის. აი იმ ვიღაცა რომ კვნესის ამბნელი ღამით, აი იმას უნდა თანავუგრძნოთ. აი თანაგრძნობაზე არ გულაპარაკია. და სოლიდარობაზე. და სოლიდარობაზე. ის რაც მე მიმაჩნია, მე მიმაჩნია რა ეს ასე ობიექტურად ყველაზე დიდი რამ, რაც არსებობს ადამიანთა მოდგმაში საერთოდ. და რაცაც თავარი ბრძოლა გამოუცხადეს კომუნისტებმა. აი რა თქმა უნდა, იქ საერთოდ ეს იდეა არ არსებდა და დანგრეული იყო და თუ ჩვენ მივხვდებით, რომ აი ეს არის თავარი მამოძრავებელი ადამიანის, აი ის რომ სხვისი ტკივილი დაინახო და ის ტკივილი გადააქციო შენ ტკივილად, აი თუ ეს შეგიძლია, ადამიანი ხარ და თუ ამ იდეით არის ბევრი ვინმე შეპყრობილი და აი მაშინ ერთმანეთის სოლიდარობა, მე სხვათაშორის ამ პანდემიის დროს მე ჩემი წიგნი, აი ბოლო წიგნი ვისთვის გალობს შაშვი, ამაზე არის ფაქტიურად დაწერილი, იცი რომ თუ მე ისეთი იმედი მქონდა, რომ პანდემია ამ თვისებას გააძლიერებდა ადამიანში. ეხლა უკვე ამაშია სკეფსისი შემეპარა, მაგრამ მაინც მაქვს სადღაც ამის იმედი, რომ აი დავინახავთ, რომ აი იმისი ტკივილი ეხლა უფრო დიდია ვიდრე ჩემი ტკივილი. აი საერთოდ თუ თანაგრძნობის იდეა ისეთი ძლიერი გახდება ადამიანებში, რომ გადაფარავს სიძულვილ შეურიგებლობას, აი იმის ტკიცებას, რომ მარტო მე ვარ მართალი და სხვა არავინ, თუ ეს მოხდება, მართლა მაშინ კაცობრიობა გაიმარჯვებს და ჩვენც ქართველები მათთან ერთად. უგმესი მადლობა ხაბად მოვანო. მადლობთ. კაი ბევრი ვილაპარაკე. არა, ძალიან საინტერესო ყველაფერი. ჯანმრთელობას და
შემოქმედებით წარმატებას გისურვებთ. მადლობა. ფილმის გადაღებისას და მერე, რასაც აღრაზეც ახლა მუშაობთ. იმ ფილმის სათაური არის ყოცაშვილის ზღვა იყო მაშინ ისეთი წყნარი. რომ არც კი მახსოვს იყო თუ არა ტიციან ტაბიძის სიტყვებია და აი ეს არის სათაური პოეზიასთან დაკავშირებით გეუბნები. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმიტომ რაღაც აი რაზედაც მიფიქრია ბოლო წლებში, რაც ეს აი ყველაფერი არის ამ ფილმში. ნაცნობებად გაკავშირებდა ტიციანთან, როგორც ვიცი. კი, კი, ნუ ბავშვი ვიყავი და ზურგზე შემისვლამდე ხომ და დამარბენინებდა. სან მაგარი. ძალიან მოხალულა. და მახსოვს ესეც მაქვს ამ ფილმში სულ ჩამესმის მისი სიტყვები ჩვენთან ხშირად მოდიოდნენ პაოლოიაშვილი, ტიციან ტაბიძე, სხვები მეგობრები იყვნენ ჩვენ მშობლებს და აი ეს სიტყვები მე ყაჩაღებმა მომკლეს არაგვზე, შენ ჩემ სიკვდილში არ გიდებს ბრალი. აი ეს ესეთი წინასწარმეტყველური სიტყვები, რომ მოკლეს ყაჩაღებმა არაგვზე. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ.